Çünkü satkisi hadisi iko şu ama sallallahu aleyhi ve sellemi zanibdaru qoveli uketurebi şemdek siketi akete rom iman gadatsonos da gaabatilos tkveni uketurebo. Da siketebs ra gavlena konda çünkü smier çadenili çodvebis gabatilebashi amazev saubru. Ვისაუბრეთ რომ მონანიებაც ერთ-ერთი სიკეთის ერთ-ერთი სახეობა არის და ამ ცოდვების წასაშლელად მონანიება ანუ თეუბეც საჭიროა. ასევე ვისაუბრეთ რომ იბადეთებიც კეთილი საქმეებიც ჩვენს მიერ ჩადენილი ცოდვების პატიების მიზეზი გახდება. დღევანდელი საკითხი სასაუბრო თემა ეხება რომ ეს იბადეთები, ეს კეთილი საქმეები, სამადლო საქმეები ყველა ცოდვებს წაშლის თუ ზოგიერთ წაშლის ზოგიერთს არა. ვიცით რომ ცოდვები ორ კატეგორიად იყოფა. დიდი ცოდვები და პატარა ცოდვები. ამათგან ორივე წაშლის თუ მხოლოდ ერთს. იბადეთები ამის შესახებ უნდა ვისაუბროთ ინშალა. ისლამის სწავლულებს შორის ორ საკითხში ცილობა არის. აზთა სხვადასხვა. პირველი, კეთილი მოქმედებები, როგორც დიდი, ასევე პატარა ცოდვების ქეფარეთია თუ მხოლოდ პატარა ცოდვების. ქეფარეთი გამოსასყიდს ნიშნავს. იმ ცოდვების გადამფარველს ნიშნავს. სწავლულთა ნაწილი ამბობს, რომ კეთილი მოქმედებები პატარა ცოდვების გარდა სხვა ცოდვების ქეფარეთი ვერ იქნება. ეს შეხედულება ატას და სელეფთაგან სხვებისგანაც არის გადმოცემული. ისინი ამბობენ, რომ აბდესი პატარა ცოდვების ქეფარეთია. სელმანი ფარისი რადიალლაჰუ ანჰ აბდესის შესახებ ამბობს, აბდესი პატარა ცოდვების ქეფარეთია. Meçetis mimartulebit nabijis gadadgma çota upro mozdili çodvebis kefaretia. Xolo namazis şesruleba ki orive agnishnulze upro didi çodvebis kefaretia. Ratshe xeba did çodvebs. Mat şemtxvevashi monanieba autsilebelia. Anu xomaris hadisebi gadmotsemuli tsina gakvetilebze tsavikitxet rom magalitat ასეთ საკითხებში დიდი როლი უჭირავს ნამაზს. რომ ნამაზს როდესაც ლოცულობთ, ჩვენ ამის საფუძველზე გარკვეული ცოდვები წაგვეშლება. რას გულისხმობს? ანუ თეუბეს გაკეთების გარეშე წაეშლება იმ ადამიანს ის ცოდვები. ხომ ამბობ შუა მავლალის ისლამი ერთ-ერთ ადიში გავიხსენოთ, რომ წარმოიდგინეთ რომელიმე თქვენგან ის სახლთან ეზოში რომ დინარე ჩამოდიოდეს და დღეში ხუთჯერ ბანაობდეს იქ. მას რაიმე ცოდვა შერჩებაო? არა, ე ალლაჰის შუამავალო, უპასუხეს საჰაბებმა. შუამავალმა სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ უთხრა, რომ ნამაზის მლოცველიც ასეთია, დღეში ხუთ ნამაზ ვინც ლოცულობს, ისიც ასე იქნება ცოდვებისგან, ასე განიწმინდება ცოდვებისგან, როგორც მდინარეში დღეში ხუთჯერ მობანავეს არ შერჩება ჭუჭყი, ისე მას ცოდვა. ამბობს და სწავლები განმარტავე რომ აქ იგულისხმება პატარა ცოდვები. ხოლო დიდი ცოდვებისთვის მარტო ნამაზის ლოცვა არ არის საკმარისი ან სხვა იბადეთების სამადლო საქმეების კეთება, არამედ დიდი ცოდვებისთვის თევბეც აუცილებელია. თევბეც უნდა გააკეთოს მონანიება. რადგანაც უზენაესი ალლაჰი თავის მსახურებს მონანიებას უბრძანებს. ანუ ყურანში ძალიან ბევრი აეთი ჩვენ მოგვიწოდებს თეუბესკენ, თეუბეს გაკეთებისკენ. ეს რომ ასე ყოფილიყო, მაშინ ეს ბრძანებები, ყურანი ქერიმში მოცემული ბრძანებები ძალას და აზრს დაკარგავდა, იმიტომ რომ რა საჭიროა თეუბე ნამაზ ვილოცავ, გავთავისუფლდები ამ ცოდვებისგან. თუმცა აქ არის პატარა შეცდომებზე საუბარი, თორემ დიდ ცოდვებზე თეუბე აუცილებელია. ხოლო ვინც არ ნანობს თავის შეცდომას, მას უსამართლოებად მოიხსენებს ალლაჰი სუბჰანაჰუ ვა თაალა
წმინდა ყურანში. მონანიების ფარძობა უმეთის ერთსულოვანი აზრია. მონანიება, ანუ თეუბე რომ ფარძია მორწმუნესთვის, ამაზე მთელი უმეთი თანხმდება. ვინმე არ უარყოფს რომ მონანიება არ არის საჭირო. ფარძი კი მხოლოდ განზრახვითა და მტკიცე გადაწყვეტილებით ჩაითვლება შესრულებულად. აბდესი, ნამაზი და ისლამის სხვა რიტუალები დიდი ცოდვების ქეფარეთი რომ ყოფილიყო, მაშინ მონანიების აუცილებლობა აღარ დარჩებოდა. ეს კი უმეთის ერთსულოვანი თანხმობის ეს კი უმეთის ერთსულოვანი თანხმობით არასწორი შეხედულება არის, რომ დიდი ცოდვები სხვადასხვა სიკეთეების მეშვეობით წაიშლება და მონანიება არ არის საჭირო, ამგვარი შეხედულება არის არასწორი. იგივენაირად ფარძების შესრულება დიდი ცოდვების ქეფარეთი რომ ყოფილიყო, ფარძების შემსრულებლებს შორის ვინმე ჯეჰენნემში შემყვანი დიდი ცოდვა არ უნდა ჰქონდეს. ამგვარი შეხედულება არასწორ გზაზე მყოფ მურჯიათა პოზიციას ჰგავს, რაც არასწორია. ამ საკითხს იბნი აბდულბერი ათ-თაჰმიდში ეხება და აღნიშნავს, რომ ამის შესახებ იჯმა არსებობს. ამის არგუმენტად მას მოჰყავს შემდეგი ჰადისი: Allah'ı şuama valma sallallahu aleyhi ve sellem zana as-salatul khamsu vel cumu'atu ilel cumu'ati keffaretun lima beynehunne ma lem tughşel kebaire. Xuti namazi, qoveldğiuri xuti namazi ert da am xut namaztan ertat cuma, erti cumidan meore cumamde am şualeçi çadenili çodvebis პატიების ქეფარეთია, ანუ პატიების მიზეზია არის ქეფარეთი. ხუთი ნამაზი და ჯუმა. რა შემთხვევაში მალემ თუღშელ ქება ირუ, თუ კი დიდ ცოდვებს არ ჩაიდეს ის ადამიანი. ანუ ერთი კვირის განმავლობაში დიდი ცოდვა არ ჩაუდენია, ხუთი დროის ნამაზი ილოცა, ჯუმა ილოცა და მეორე ჯუმაც ილოცა. ამ ორ ჯუმას შორის ჩადენილი პატარა ცოდვების შეცდომები მისთვის წაიშლება მისი დავთარიდან. თუ კი დიდ ცოდვებს მოერიდება, ობზანებს, რა ითვლება დიდ ცოდვებად? შუამავალ ალეისალათუ ვასალამის ჰადისებში გამოკვეთილია შვიდი დიდი ცოდვა, თუმცა შუამავალ ალეისალათუ ვასალამს არ აქვს ჩამოთვლილი ეს შვიდი დიდი ცოდვა რა არის. აქედან გამომდინარე ამის განმარტებას აკეთებენ სწავლულები. რახან სწავლულები აკეთებენ? ჩამონათვალში ზოგიერთი ცვალებადობაც არის, თქვა ზოგის მიხედვით ეს არის ზოგის მიხედვით. ძირითადად რა არის? კაცის კვლა, მრუშობა, ცილის წამება, ტყუილის თქმა, შირქი, ღვინის დალევა. და ღვინის დალევაში იგულისხმება ზოგადად ყველა ალკოჰოლური სასმელები და ასეთნაირად არის აღწერილი ეს დიდი ცოდვები. ანუ ასეთ დიდ ცოდვებს როდესაც მოერიდება, პატარა ცოდვები ეპატიებაო შუამავალი სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ. ჰადის ბუხარი და მუსლიმი აბუ ჰურეირასგან რადიალლაჰუ ანჰ გადმოგცემს. ჰადისი გვამცნობს, რომ ფარძების შესრულება დიდი ცოდვების ქეფარეთი არ არის, რადგანაც ჰადისში ნათქვამია, რომ თუ დიდ ცოდვებს მოერიდება, მაშინ ეპატიებაო. ესე იგი, რა ყოფილა პატარა ცოდვების ქეფარეთი? ყოფილა ნამაზი და ზოგადად სხვა აიბადეთებიც და ჯუმა. იბნი ატიე თავის თაფსირში ამ ჰადისის შინაარსის მსგავს ორ შეხედულებას გადმოგცემს. ეჰლი სუნნეთის უმრავლესობისგან გადმოცემულ პირველი შეხედულება არის ასეთი: ეს ფარძები რომ პატარა ცოდვების ქეფარეთი იყოს, ამისთვის დიდი ცოდვებისგან თავის შორს დაჭერა აუცილებელია. ანუ შენმა ნამაზის ლოცვამ პატარა ცოდვების
რომ წაგიშალოს დეფტერიდან, ამისთვის დიდ ცოდვებს უნდა მოერიდო. თორემ თუ კაცი ამბობს, რომ მე დავლევ და სალევს, ან ვიქურდებ, ამას პლუს ნამასაც ვილოცებ, პატარა ცოდვები წამეშლება, დიდ ქურდობის ცოდვა დარჩეს, იმასაც თეუბეს ვიზამ. ასეთი რამე არ იქნება. დიდ ცოდვებს უნდა მოერიდო, რომ პატარები წაგეშალოს. მართალია ნამაზის ლოცვა დიდ ცოდვების ქეფარეთი არ არის, მაგრამ დიდ ცოდვებთან ერთად თუ შენ პატარა ცოდვებიც გაქვს, მაშინ იმ პატარების ქეფარეთიც ვეღარ არის. პატარების ქეფარეთი რომ გახდეს, რა უნდა ქნა? დიდს უნდა მოერიდო. ადამიანი თუ დიდ ცოდვებს არ მოერნიანიებს, ჰადისში აღნიშნული ფარძების შესრულება პატარა ცოდვების ქეფარეთი არ იქნება. მუსლიმის საჰი ჰადის დაკრებულში ოსმან ბინ აფანი რადიალლაჰუ ან ალლაჰი შუალ ალეიჰი სალათუ ვესალამისგან გადმოგცემს: მამინ იმრი ინ მუსლიმინ تحضره صلاة مكتوبة რომელი მუსლიმი ადამიანიც ფარძი ნამაზის დადგომის დროს, როდესაც ფარძი ნამაზის დრო დადგება, ფაიუჰსინუ ვუდუუჰა, აიღებს აბდეს საუკეთესო ფორმით, ლამაზად გულდასმით კი არ მიასოხრაებს, ვა ხუშუუჰა, როდესაც ნამაზზე დადგება ხუშუუ, ხუშუ არის ალლაჰის შიში, ნამაზზე იმყოფები და ალლაჰის წინაშე რომ დგახარ, ამის გაცნობიერებას ქვია ხუშუ. როცა ხუშუუთ დადგება ნამაზზე და ამ ხუშუს კარგი ფორმით სრულყოფილად შეასრულებს, ვა რუკუუჰა, და რუკუუსაც ლამაზად შეასრულებს, წელში ნახევრად კი არ მოიხრება, ზუსტად მოიხრება როგორც საჭიროა. ილა კანეთ ქეფარეთენ ლიმა ყებლეჰა მინე ზუნუბი, ასეთი ფორმით, ანუ ნამაზის დრო დადგება, მაშინვე აბდეს აიღებს ლამაზად, ღმერთი შიშით ნამაზზე დადგება, რუკუ სეჯდე სრულყოფილად შეასრულებს. არ არსებობს ისეთი მუსლიმანი, მან ეს ყველაფერი შეასრულოს და მას წარსულში ჩადენილი ცოდვები არ ეპატიოსო. ძანებ შემოვალი. მალემ იუთი ქებირეთენ, თუ კი ის დიდ ცოდვებს არ ჩაიდენს. ბოლოში დააყოლა შემოვალი. თუ დიდ ცოდვებს არ ჩაიდენს. ვეზალიკე დეჰრუ კულუჰუ, და ეს წესი მოქმედებს ყველთვის, ყველა დროში. ანუ მარტო ეს შუამავლის დროს იყო, მაგრამ ჩვენ დროს არ არისო, არა, ანუ ასეთი რაღაცა. ყოველთვის ასე არის და იქნება შუამავლის ისლამობზა. თუ კი ამას ყურადღებას მიაქცევთ. იმამი აჰმედიც თავის მუსნედში სელმანი ფარისისგან რადიალლაჰუ ანჰ გადმოგცემს, რომ ალლაჰი შუამავლ ალეიჰი სალათუ ვესალამა ძანა: ლა ტატაჰარუ რეჯულუ يعني يوم الجمعه فيحسن طهوره ثم ياتي الجمعه فينصت حتى يقضي الامام الصلاته. რომელი მუსლიმიც, რომელი კაციც რომ იბანავებს ლამაზად ჯუმა დღეს, დაიბანს, გასუფთავდება, აბდეს აიღებს, შემდეგ ჯუმაზე წავა და გაჩუმდება, სადამდე? სანამ იმამი ნამაზს არ დაასრულებს, სანამ სელამს არ მისცემს იმამი. ანუ ესე იგი, ჯუმაზე მისვლიდან მის დამთავრებამდე იმამი სელამს ბოლოს აძლევს, ხუთბეს მოუსმენს, ნამაზს ილოცავს მანამდე. სამწუხაროდ დღეს ხუთბეს დროს ძალიან ნაკლებია მოსმენა, ძალიან ნაკლებია მოსმენა, ან ერთმანეთში ლაპარაკობენ, ან ტელეფონში ქეკავენ. და ამის შესახებ ძალიან მკაცრი ჰადისებია გადმოცემული. ინშალლა ერთ დღეს ამ თემაზე უნდა ვისაუბრო.
ვინც გვერდზე მყოფს უთხრა რომ გაჩუმდი იმამს მოусმინიო სხვა თემაზე საუბარს არ ვამბობ გვერდზე მყოფი ლაპარაკობს ხროდესაც იმამი ხუთბეზეა და მარტო შენიშვნა მისცა რომ გაჩუმდი იმამს მოусმინიო შუამალალისათვის და მძანებს რომ იმამ ფუჭად მოიქცა და ვინც ფუჭად მოიქცა იმის ნამაზი ბათილიო შუამალალისათვის რაც მძანებს და უბრუნდე ჩვენ ჰადის კაცი რომელიც ჯუმა დღეს უნაკლოდ აიღებს აბდეს შემდეგ ჯუმის სალოცავად მეჩეთში წავა და ვიდრე იმამი ლოცვას არ მორჩება მანამდე გაჩუმდება illa kana kaffaratan ma baynahu wa bayn al jumu'ati al muqbilati ma ijtanabat al kaba'ir al muqtilatu mas momawal jumamde podishi momawal kera anu gasuli jumidan im jumamde chadenili tsodvebi epatieba kefareti ikneba es aseti nalotsi misi tuki did tsodvebs ar chaidens romelis adamianis damghupvelio shuamawali sallallahu alayhi wa sallami kidevi masamos damghupvel tsodvebs tu ar chaidens isa da soret isa isinia damghupveli mrushoba kurdoba alkoholis daleva ცილის წამება სხვაზე ტყუილის თქმა პროცენტით სარგებლობა ეს ყველაფერი დამღუპველი ცოდვებია როგორც შუამავალი სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ ზანებს და აგენს თუ არ ჩაიდენს მაშინ იმ ორ ჯუმას შორის ჩადენილი პატარა შეცდომები მას ეპატიებო იმამ აჰმედი და ნესაი ებუ აიუბისგან რადიალლაჰუ ან იგივე შინაარსის კიდევ სხვა ჰადის გადმოგცემენ იბნი ომარისგან გადმოცემულ მერფუ ჰადისში ნათქვამია რომ იაკულულლაჰუ ჯალლა ჯალალუჰუ ალლაჰი სუბჰანაჰუ ვატაალა ბზანებს იბნი ადემე უზკურნი მინ ევველი ნეჰარი საათენ ვე მინ აახირი ნეჰარი საათენ ე ადამიანო ადამი შვილო დღის დასაწყისში და დღის დასასრულში გარკვეული დროით გამიხსენემე ჩემი ზიქრი აკეთე უღფირ ლეკე მა ბეინე ზალიკე მე შენ გაპატიებ ამ ორ მონაკვეთს შორის ჩადენილ შეცდომებს ანუ დღის დასაწყისში ზიქრი აკეთე დღის დასასრულში ეს ორი მონაკვეთი დასაწყისში და დასასრულში ანუ დღის განმავლობაში ჩადენილ შეცდომებს მე შენ გაპატიებ ილალ ქებაირე ევ თუმთე მინჰა გარდა დიდი ცოდვებისა ალლაჰი სუბჰანაჰუ ვა თაალა ბზანებს ამ ყუდსი ჰადისში რომ ანუ დღის განმავლობაში დღის დასაწყისში და დღის დასასრულში მე თუ მახსენებ ჩემს ზიქს თუ გააკეთებ მე შენ ამ ორ მონაკვეთს შორის ჩადენილ ცოდვებს გაპატიებ გარდა დიდი ცოდვებისა ან ის დიდი ცოდვებიც უნდა მოინანიო თუ მოინანიებ იმასაც გაპატიებ იბნი მესუდი ამბობს რადიალლაჰუ ან დიდი ცოდვებისგან შორს დგომის შემთხვევაში ყოველდღიური ხუთი ნამაზი მათ შორის ჩადენილი ცოდვების ქეფარეთია სელმანი ფარისი რადიალლაჰუ ან ამბობს ასევე ყოველდღიურ ხუთ ნამაზს განსაკუთრებული ყურადღება მიაქციეთ და დაიცავით იგი რადგანაც ყოველდღიური ხუთი ნამაზი დიდი ცოდვების მორიდების შემთხვევაში პატარა ცოდვების ქეფარეთია აბდულლაჰ ბინ ომარმა რადიალლაჰუ ანჰუმა ერთ ჰაჯს ანუ ჰაჯობაზე მყოფს უთხრა ჯოჯოხეთის გეშინია და სამოთხეში შესვლა ძალიან გინდა კაცმა დიახო უპასუხა აბდულლაჰმა ის კაცი ასე დაარიგა დედას კარგად მოებყარე ანუ სიკეთეები ცოდვების პატიების მიზეზიაო თქვით მშობლის მიმართ სიკეთეც ამათგან ერთ-ერთია რა თქმა უნდა
Allah spica var. Masl mobierad moeketsi. Saçmeli acame dağpure çatsvi dağhure. Jojo xetis. Gamomtsvevi mokmedebs. Moeride anu ditsotvebs da shen samotkhashi autsilebla chekhvar. Qatade ambobs. Uzenaesma Allahma didi tsotvebisgan shors mqopebs patieba agutkva. Allah'ı şu amalma sallallahu aleyhi ve sellem mat kvarom ictenibul keba ire ve seddidu ve ebşiru did sodwebs moeridet misken mimavali gzebi çaketet mas gza arga uxsnat da iqavit maharobelni anu khalqs shea khaliset shea qvaret da ise uxsenit dini Am შეხედულებებს შორის ყველაზე სწორი პოზიცია უმრავლესობას უჭირავს. Ანუ დიდი ცოდვები მონანიების გარეშე არ ეპატიება, რადგანაც მონანიება მსახურთათვის ფარძია. უზენაესი ალლაჰი სუბჰანაჰუ ვა თაალა ბზანებს, ხოლო ვინც არ მოინანიებენ, სწორედ ეგენი არიან უსამართლონი. სურა ჰუჯურათის 11 აიათი. Sahabebi ganmartaven rom am ayachi monanieba sinanulis gamokhatvas gulisqmobs. Omar bin Khattabma Ali ibn Abu Talibma da ibn Mes'udma radiyallahu anhum ecme'in es ayati ase ganmartes. Sahabeta natsilma am ayachi khsenebuli monanieba ganmartes rogorc tsodvebis klau gaumeoroblobis mtkitse gadaqvetileba. ეს შეხედულება გადმოცემულია როგორც მერფუი ჰადისი. თუმცა ცნობილი არ არის რომ საჰაბეებს ან მათ შემდგომ თაბიინთაგან ომარ ბინ აბდულაზიზ ან ჰასან ალ-ბასრის და სხვებს ამის საწინააღმდეგო აზრი დაეფიქსირებინათ. თუ შევხედავთ ქვემოთ მოცემულ აიათებს, სადაც საუბარია რომ ღვთისმოშიშებს ცოდვები ეპატიებათ და უკეთურობები დაეფარებათ, აკაც მსგავს შინაარს დავინახავთ. ჰეი თქვენ რომელთაც ირწმუნეთ, თუ ალლაჰი შიში გეკნებათ, მოგაგებთ თქვენ ჭეშმარიტებისა და ცდომილის გარჩევის უნარს. დაფარავს თქვენ სიავენს და მოგიტევებთ თქვენ და ალლაჰი უდიდესი წყალობის მქონეა. Sura Enfalis 31 ayeti. Is dğe, rodesats igi şegkrebt, şekrebis dğistvis, soret esa dğe mogeba tsagebisa. Xolo vints itsamebs Allahs da ikms siketes dauparaws mas siavens tvisas da sheiqvans mas samotxeshi, sadats dzirs mdinareebi moedineba da sadats samudamod damkvidrdeba. Soret esa udidesi netareba. Sura Teghabuni ayati 19. Soret esa brzaneba Allahisa romelits gardmoavlina tkventan da visats eshinia Allahis da uparavs mas siavens tvisas da gaumravlebs mas sazgaurs. Sura Talaq Ayati 5. Uzena esma Allahma subhanahu wa ta'ala tagviparos chveni tsodvebi guapatios da ketili sakmeebis keteba nasibi gagvikhados romlitat tviton kmaqopili ikneba da romlitats mis tsinashe jennets davimsakhurebt. Alhamdulillahi rabbil alamin. الصلاة والسلام على رسولنا محمد وعلى آله وأصحابه أجمعين. كمكتون تسلامي سكولاس فيديو ايبي كمويت زالي چويني ابخي كاك تيوريت سياخ لابس ماوز خبالي زاري لا ايقاوي چوينتان ارتا ارتا چويستاولو تسلا